მიგდებით ბატონებო სულ ყველას თქვენ ხართ საწუთრენ ბაზა ალგეთზე შემდეგი ორი თვის განმავლობაში რაც თქვენ გჭირდებათ ამ ათწლის განმავლობაში და ამ ახალი სამწყოროთი ინსტრუქტორები რომლებიც მთელი ათწლის განმავლობაში იქნებიან საწუთრენ ბაზა ალგეთზე მივიღეთ 200-მდე რეკრუტი, რომლებიც გაივლიან საწყის საბრძოლო მომზადების კურს 10 კვირის განმავლობაში. ამ 10 კვირის განმავლობაში ისინი გაივლიან სხვადასხვა დისციპლინებს, როგორიცაა სამწყრო მომზადება, სამედიცინო მომზადება, საცეცხლე მომზადება, სამხედრო ტოპოგრაფია. მათ დღეს ჩვენ გავაცანით მათი ჯგუფის უფროსები და ინსტრუქტორები, რომლებიც მთლიანი 10 კვირის განმავლობაში იქნებიან ამ რეკრუტებთან და მიცემენ ყველა იმ ცოდნას და გამოცდილებას, რომელიც მათ გამოადგებათ თავისი კარიერის განმავლობაში. ყოველთვის დიდი პატივისცემით ვიყავი და სიამაყით განწყობილი და მადლიერებით იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ქვეყნის სადარაჯოზე იდგნენ. დამეც მზად ვარ ამ ადამიანების მსგავსად ვიბრძოლო წარმატებების მისაღწევად და გამოვადგე ჩემს ქვეყანას. ჩვენ გავიარეთ შესარჩევი ტურები, ყველა წარმატებით გადავლახეთ და მინდა უთხრათ დღევანდელ ახალგაზრდობას, რომ დაუდგნენ ქვეყანას გვერდში, ქვეყნის სადარაჯოზე დადგნენ, რადგან ქვეყანას ეს ძალიან ჭირდება. აქ ცხოვრება იძლევა გამოცდილებას, თუნდაც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ფიზიკურ მომზადებაში. ვეჩვევით საკუთარი თავის მიხედვას, მოვლას, საკუთარი თავის პატრონები ჩვენ თვითონ ხვდებით.